ჩავატარე 4 შეხვედრა, მონაწილეობი უმცროს გლობალურ ტონტ კატეგორიაში. ი იყო ისეთი შეხვედრები, რომლებიც ცოტა გამჭირდა, მაგრამ ბოლო ყველა ამ გვეცადე რომ გამარჯვებიან და პირველ რიგში მადლობა ჩემთვის და ყველას ვინც გვეჩის ამ დღეს. დავკავე პირველი ადგილი 2010-2011 წელიანებში 59 კილოში ჩავატარე 3 შეხვედრა. Finali იყო ყველაზე რთული შეხვედრა ჩემთვის. იმიტომ მოწინააღმდეგე იყო ძალიან ძლიერი, მაგრამ რაღაცნაირად მაინც მოვიგე. 38 კილოგრამში ვიჭიდავე, 4 შეხვედრა მოვიგე. სამწუხაროდ ფინალში დავმარცხდი, მაგრამ მოცდები რომ შემდეგში გამომხსარო. მადლობა სუხტი ჩემთვის და ყველას ვინც გულშემატკივრობდა.